მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ გადავიღებთ კალათბურთის ვარჯიშს და მოდით პირდაპირ პირველ ადგილზე გავიდეთ, აი ერთი გავისროლოთ, 87-იანი იყოს. პირველ ადგილზე გავიდეთ, ცბად. მოიცადეთ 20, 21, 22. და ახლა დღეს ჩვენ ვითამაშებთ იმას, რა ქვია, კალათბურთის ვარჯიშს და დღეს ვიდეოში უნდა გავიდეთ აი აქ 23-ს გვიმატებს და 75 ის უნდა რეპურდი, მოკლედ რაც ქვია რა. კი დავიწყოთ აქ ვარჯიში, რომ გავიდეთ. ჯერჯერობით წინა ვიდეოს ვისაც არ გეყურებიათ, გადადით აუცილებლად, სულ პირველ ვიდეოს უყურეთ და მერე უყურეთ აი ამ ვიდეოს, თორე ისე ძალიან ბევრ რაღაცას გამოტოვებთ. მაგამდე მოდი ვიდოთ. არა, წინა ვიდეოში ძალიან მაგარი რაღაცა მოხდა, ბაგი იყო რაღაცა და გაიბაგა რა ჩემი ტელეფონი. ტელეფონი რა თვითონ თამაში გამომაგდო თამაში. და აუცილებლად უყურეთ რა მაგარი რაღაცები მოხდა. კაი, უცბად 600-ზე ავიდეთ. მაგამდე მოგიყვებით ჩემ TikTok არხი რო შევქმენი, ვინც არ იცის და ვისაც არ გეყურებია წინა ვიდეოს არც გეცოდინებათ, მე შევქმენი TikTok არხი, სადაც ვდებ ძალიან მაგარ ვიდეოებს. ანუ თქვენ უნდა დამიწეროთ რიცხვი და იმ კაცს ამოვატრიალებ, აუცილებლად გადადით და ნახეთ. ძალიან მაგარი არის, მოდით ეს გავყიდოთ. დავადოთ აუ რა ქნა. კაი, ეს 35-იანი, მერე 30-იანი და მერე ეს 19-იანი. და 600 მაქვს. აუ 600 მაქვს და ჩაკეტილიაო. გა ეს 13 არა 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 ეს ავტო არ მინდა. ეს ხო შემდეგი კალათბურთის ბურთით ვყიდოთ და ო რა მაგრა გამოიყვება. პირველ ადგილოსენები უნდა გავხდეთ. ჰოპ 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 გამიზავღოთ. და ამდენით რა იგი 21 22 23 24 25 26. კარგია, 2 მილიონი მომიმატა. აქ შევიდეთ. შემდეგი 4 მილიონი. და ამას ვნახავ, ხო? მალე გავალ ბოლოს. ერთს კიდევ ისე და 4 მილიონი მექნება რა. ბუმ. ოპა, 100 და მიწერა? არ ვიცი რა, მგონი არა. კარგი ჩქარა. 26, კარგია. 5 მილიონი. აუ, შემთხვევით მასრულ. კაი. ჩქარა გავიდეთ და ასევე არ დაგაწყოთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის გააქტიურება. როგორც ყოველ ვიდეოში უნდა ქნათ. ესეც ვიყიდოთ და რა მაგრა გამოიყურება. What? ეს მაგარია, აქ უნდა მოვშინჯო. არა, აქ უნდა მოვშინჯო. ოპ, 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 აუ რა მაგარია. ო, რა ოპ. თან ასე უჩინარი რომ, ა? ოპ, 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 ოპ. და მალე 650 გვიქნება და გადავალ აი იქ. კარგი, აქ ბურთები გვაქვს. ჯერ არ გვინდა დავალ, ვისრი ერთხელ. კარგი, 1 2 3. ბუმ! 98. კარგი, ცუდი არა. ოპა. 15, 16, 17, 18, 19, 20, 21, 22, 23, 26, 27, 28. ბამ. აუ, მე სულ ბოლოში ვარ ადგილებში. ესეც ვიყიდოთ და შემდეგი 5 მილიონი. ო, მაგრა გამოიყურება, არა. წინა უფრო ჯვრდა. უჩინარი. კიდევ არა, ოპა, ეს ძალიან მიყვარს. მეტი რამე კაი, რამე კაი, რამე კაი. ან კურდღელმა ხო ერთი მაქვს ამის ფული და ეს ამოდის სულ იმენა. ოპა, 93. ახლა მინდა 30 სტრიკი, ეს რა ქვია ამას, ლაპი. ოპა, ამას ნეტა განახლება არ აქვს. ძალიან მინდა რომ დავესწრო ამის გამარჯვებას. კარგი. მალე ის წინა ღამის ამოგვივიდა 1%-იანი შანსი. კარგი. 30, ოპა, რა ეს? აი ამაებს მოგცემ ძმა. აი, არა ამას ვერ, ამას ვერ. აი აქ ძმა შენი იყოს არ მჭირდება. გმადლობ. აუ. არაფერში არ გიცდით. კი ახლა უნდა ვიყო პირველ ადგილზე. პირველ ადგილზე ვარ მეთქი. აა უკა ვიღაცას 100 რაღაც ტრეკი აქვს. ლაპი აქვს. ლაპს. 500 539 და მეორე მეს ბოლოს 12 26 22. ბევრი იზრდება და გამიტანდა. ჩემი ფეთები ნახოთ, წავშალოთ. აუ, ამას რატო ვაწვევი? მოვიწყდება რომ ამას არ უნდა დავაწვე. ბამ ბამ. აი ამას უნდა დავაწვე. არა, ჯერ ამას. მერე ამას. ჯერ ამას, მერე ამას, მერე ესენი ასე და ამას. Yes. ისწავლე. 6 მილიონი მაქვს, ვიყიდი ამას. რა ბურთი რო გათიოს არ შეიძლება რა ფეხადია. მაინც მაინც. არა არა. ვერ ხედავ, უნდა გააჩეროთ ბურთი. კარგი. თუ შეგიძლიათ დაასტოპოთ და ჩამიგდოთ, ისე მეც დავასტოპებ, მაშინ არ ჩამიგდოთ, ნახავ მე თვითონ რა. კარგი, ამას ვაჯიბროთ. ჰოპ, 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 კაი, გავიდეთ მე და ოპა, 650 და გადავედით ძლის, ბა. ჰოპ, პირდაპირ 23-ს. ო, ბევრს მიმატებს, 700 ავიდეთ და მერე გავიზრე. 30 სტრეიკი მინდა. სანამ ავალ 700. კარგი, ეს უფასოები და აა ეს სპინი არ მაქვს. ეს ფოუშენები არ ვიცი როგორ უნდა დავრიო. და всё. 702 ლეველზე ვარ და უნდა გავესროლო ბურთი. ჩემი აზრით 30 ტრეკში მივა, ანუ 30 ლაპს დაიწერება. თქვენი აზრი დაწერეთ კომენტარებში. და შემდეგ ვიდეოში გამოვანდილებ თუ რამდენი ლაპს ექნება. და ახლა გემშვიდობებით და ნახვამდის.